Argumentul este mevar jurnalistii tiasi cineva. Cermutgena armac sraze sau broben sa acasulic alandadze rurua. Ierusalimis patriarchis teopile mesamises comentarii juris monastertan daca avșirebit ca etc. Gushin gavrcelda. Manem de istorie ulat cartule magram am droistos. Ierusalimis patriarchos plobelu bași arsebuli monastri sa cartulostis dabrune bise sa heb molopare kebaze. Ara perismenia israeli sa gareu sa cmeta sa ministros. Premier, ministri sa aparat. Informația are act sa ministros centraluri Europii sa da Evrazii sa da religiuri sa chitrepși de departamentebs raime sahis mulaparakebebis kholod arsebobas sakartvelos patriarkma kartuli mediis sašualebit sheitqo da isits Ierusalimidan dabrunebis shemdeg am strukturebs da am strukturata ritsxs ukve Ierusalimis sapatriarkot sheemata romelmats daadastura rom saakashvilis ganchadebamde monastris gamosqvidvis mtsdeloba randomime kartvel biznesmens khonda sakartvelos khelisupleba ertadertia vints juris monastris dabrunebaze mulaparakebebis shesakhebs saubrobs da isits konkretikis gareshe ertadeti rats dghes umravlesobis tsevrma Mihail Machavarianma daadastura is aris rom kartvel biznesmenebshi Ierusalimis patriarki Badri Patarkatsishvilis gulisqobda tumtsa es fakti sazogadoebistvis adrets iqo tsnobili vis informatsias unda vendot vin atsarmoebs molaparakebas juris monastris dabrunebastan dakavshirebit vistan saubrobs am sakitze sakartvelos khelisupleba ra itsi sakartvelos sapatriarko mamis shesakheb da vin arian sva biznesmenebi romeltat Patarkatsishvilis mzgavsat kartuli monastris gamosqvidvis mtsdeloba khondat საინტერესო იქნებოდა ამ თემებზე დღეს თავად ხელისუფლების კომენტარები მოგვესმინა, მაგრამ ისინი ამ თემაზე საუბრისგან თავს იკავებენ. ამიტომ ამ თემაზე გადაცემის პირველ ნაწილში პატრიარქის ფონდის ხელმძღვანელი საქართველოს ყოფილი ელჩი ისრაელში და ასევე საქართველოს ეკონომიკის ყოფილი მინისტრი ლაშა ჟვანია ისაუბრებს. მოგესალმებით ბატონო ლაშა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით დაიღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ზოგადად ჩვენი გადაცემის ფორმატი ისეთია, რომ ჩვენ გვყავს ორი სტუმარი და განსხვავებული აზრი უნდა მოვისმინოთ ამ სტუდიაში, მაგრამ დღეს ხელისუფლების არც ერთი სტრუქტურის წარმომადგენელი არ გამოთქვამდა სურვილს, რომ მიეღო მონაწილეობა ამ თემაზე გადაცემაში. ჩვენ ქონდა მცდელობა დავუკავშირდით რამდენიმე სტრუქტურას: კულტურის სამინისტროს, პრეზიდენტის ადმინისტრაციას, საგარეო საქმეთა სამინისტროს, პარლამენტს, ყველასთან ქონდა კავშირი, რომ მოგვესმინა მათგან ოფიციალური ინფორმაცია ამ თემასთან დაკავშირებით. Დამეთანხმებით, ალბათ ძალიან საინტერესო თემაა, ძალიან აქტუალურია, მას შემდეგ რაც პრეზიდენტის მხრიდან გაჟღერდა ამის შესახებ. მაგრამ არავინ სურვილი არ გამოთქვა და ამიტომ ჩვენ დავარღვიეთ გადაცემის ფორმატი და გვინდა მოვისმინოთ თქვენგან, იმიტომ რომ თქვენ ამ საკითხში ხართ კომპეტენტური, პირველ რიგში ხართ პატრიარქის ფონდის ხელმძღვანელი, იყავით წლების განმავლობაში ისრაელში საქართველოს ელჩი და მაინტერესებს, რა ინფორმაციას ფლობს ამ დროისთვის საქართველოს საპატრიარქო ამ თემასთან დაკავშირებით. თქვენ მაინც შეგიძლიათ გვითხრათ. თუმცა ქვენ მინდა დავაკონკრეტო დასაწყისში, რომ კარგია რომ ფორმატი ასეთია, იმიტომ რომ რომელიმე კიდევ სხვა მხარე რომ ყოფილიყო, ალბათ ეს გამიიქნებოდა მაშინც არიელი, იმიტომ რომ თავიდანვე მე შევთანხმდი გადაცემის რედაქტორთან, რომ აქ პოლემიკაში ჩამას არ ვაპირებ და არც არის საჭირო პოლემიკაში ამ საკითხთან დაკავშირებით ჩავიბად. თუმცა ალბათ ზედმეტი ისეთი არ გამომივა, რომ თქვა, რომ საქართველოში ნაკლებად თუ ვიცნობ ვინმე პიროვნებას ცალკე აღებულს, რომელიც კომპეტენტური შეიძლება იყოს ამ საკითხებში. ბოლო დღეების განმავლობაში ძალიან ხშირად მესმის საუბარი ამ საკითხთან დაკავშირებით და მუდმივად ფაქტობრივი, ისტორიული ან დღევანდელ რეალობიდან გამომდინარე შეცდომები არის დაშვებული რესპონდენტების მხრიდან. პირველ რიგში ის, რომ ეკლესია თურმე არ ეკუთვნის ჯვრის მონასტერი და მის ტერიტორია არ ეკუთვნის ისრაელს, არამედ ეკუთვნის საბერძნეთს. ესეც არასწორი ინფორმაცია. მონასტერი და ტერიტორია, და ტერიტორია საკმაოდ დიდია, ეს არის 528 დუნამი მიწა, ეს არის 528000 კვადრატული მეტრი მიწა, რომელიც იერუსალიმის ცენტრია, ეკუთვნის იერუსალიმის მართლმადიდებელ საპატრიარქოს. გასაგებია და აქედან გამომდინარე სწორედ გუშინ საუბრობდა იზრუსთას ინტერვიუში იერუსალიმის პატრიარქი, რომ მათ არასოდეს ჰქონიათ პრობლემა ისრაელის ხელისუფლებასთან, მიწის საკუთრებასთან დაკავშირებით. არანაირი პრობლემა არასოდეს ამ საკითხზე არ ყოფილა და მანაც გადაამოწმა, როგორც ჩვენ გადავამოწმეთ, ქონდა მცდელობა მიგვეღო სხვადასხვა წყაროდან ინფორმაცია იმის შესახებ, ისრაელის ხელისუფლება რა ინფორმაციას ფლობს ამ მოლაპარაკების შესახებ, და მე ჩამოვთვალე რამდენიმე სტრუქტურა, რომელიც არადასტურებს, რომ ამ სახის მოლაპარაკება დიახ, ისრაელის ხელისუფლება ამ საკითხთან დაკავშირებით, ისრაელის ხელისუფლებას ეს ეხება იმდენად, რამდენადაც მიწა, ტერიტორია მდებარეობს ისრაელის სახელმწიფოში, მაგრამ სხვა რაიმე საკუთრებითი რაღაც უფლებები ისრაელის სახელმწიფოს ამ მიწასთან დაკავშირებს არ აქვს ერთი გამონაკლისის გარდა. 1952 წელს ხელმოწერილ ხელშეკრულებაში
არის ნათქვამი, რომ რომელიც ისრაელსა და იერუსალიმის საპატრიარქოს შორის ხელმოეწერა და ეს არის 99 წლით ამ მიწის, ამ ტერიტორიის, რომელზედაც ჯვრის მონასტერი მდებარეობს დღეისათვის, გადაცემა მფლობელობაში ისრაელის სახელმწიფოსათვის, სადაც ისრაელმა მერე მოგვიანებით ააშენა ისრაელის პარლამენტის შენობა, ისრაელის სამთავრობო დაწესებულებები, ისრაელის მთავარი მუზეუმი, ისტორიული მუზეუმი, ასევე ჯვრის მონასტრის მიწაზეა აშენებული. გასაგებია. ბატონო, მე მკითხეთ, რა ინფორმაციას ფლობს საქართველოს საპატრიარქო ამ თემასთან? საქართველოს საპატრიარქომ ამ თემასთან დაკავშირებით გააკეთა განცხადება და ამ განცხადებას მხოლოდ დადასტურება შემიძლია ამ განცხადების და მეტი არაფერი, იმიტომ რომ მეტი ნამდვილად არაფერი არ არის. მისი უწმინდესობის ვიზიტის პერიოდში ისრაელში, პალესტინასა და იორდანიაში, მიუხედავად იმისა, რომ იყო მაღალი, უმაღლესი დონის შეხვედრები, იყო შეხვედრები როგორც ისრაელის პრეზიდენტთან, ისე პარლამენტის თავმჯდომარესთან, ისე პალესტინის პრეზიდენტთან, ისევე როგორც იორდანიის ჰაშემიტური სამეფოს მეფესთან, არც ერთი შეხვედრის დროს და ამ შეხვედრების უმრავლესობას მე ვთარგმნით. არც ერთი შეხვედრების დროს ჯვრის მონასტრის საკითხი არ დასმულა. გასაგებია. მოდით, თქვენ რადგანაც ისევ იმ განცხადებას იშველიებთ, რომელიც გაკეთდა, დაახლოებით ერთი კვირის წინ, თუ არ ვცდები, თუ ორი კვირის წინ, ამ ფაქტთან დაკავშირებით საპატრიარქოს მხრიდან, აქ მხოლოდ რამდენიმე წინადადებაა მოყვანილი ამ განცხადებაში და საუბარია იმაზე, რომ განვმარტავთ, რომ მართალია მის უწმინდესობას ილია მეორეს ვიზიტის პერიოდში შეხვედრები ჰქონდა როგორც სასულიერო ისე საერო უმაღლესი რანგის პირებთან, მაგრამ ჯვრის მონასტრის შესახებ საუბარი საერთოდ არ ყოფილა. შევნიშნავთ იმ ასაც, რომ საქართველოს ეკლესიას ჯერჯერობით არ აქვს ინფორმაცია იმის თაობაზეც, საქართველოს ხელისუფლებამ კონკრეტულად რა ქმედებები განახორციელა აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით. ზუსტად ამ განცხადებიდან ერთი დღის შემდეგ პრეზიდენტის პრესპიკერმა მანანა მანჯგალაძემ განაცხადა, რომ საპატრიარქოსთან დაიწყო ამ თემაზე მოლაპარაკება და მუშაობა. დაიწყო ესეთი მუშაობა? არა, ამ საქმეთან დაკავშირებით მუშაობა არ ყოფილა საქართველოს საპატრიარქოსთან. მითუმეტეს ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია თუ რა მიმართულებით გაგრძელდა შემდგომში მოგვიანებით მუშაობა ჯვრის მონასტრის საკითხთან დაკავშირებით. საერთოდ უნდა ითქვას, რომ თავად ჯვრის მონასტრის დაბრუნების საკითხი, რომელსაც აქტუალობა საქართველოს არსებობის არც ერთ ეტაპზე არ დაუკარგავს, არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ამაზე ყველა მთელი ერი შეთანხმებული ვართ. ის, რომ ჯვრის მონასტრის გადმოცემა უპირობოდ აუცილებელი არის, ასევე შეთანხმებულები ვარ და აქვე ცოტა ჩემს გაოცებას იწვევს თავად იერუსალიმის პატრიარქის განცხადება. ამ შემთხვევაში, ამ ყველა განცხადებაში ყოველთვის არის, ყველა განცხადებაში არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი. ეს იქნება ქართული მხარის მხრიდან თუ ეს იქნება იერუსალიმის მხარის მხრიდან. როდესაც საუბარია იმაზე, რომ თუნდაც ბიზნესმენები აწარმოებდნენ რაღაც გარკვეულ მოლაპარაკებას გამოსყიდვასთან დაკავშირებით, და აქ ამ საკითხთან დაკავშირებით იქვე განცხადებაში, იერუსალიმის პატრიარქის განცხადებაში, ესეთი კატეგორიული განცხადება არის, რომ ეს შეუძლებელია. ეს მაოცებს. ერთი, რომ ქართული მხარიდან რატომ დაისვა საკითხი გამოსყიდვასთან დაკავშირებით ბიზნესმენების მხრიდან, და მეორე, რატომ არის ასეთი კატეგორიული იერუსალიმის ეკლესია? იმიტომ რომ ერთი, არსებობს იერუსალიმის აც გარდაცვლილი პატრიარქის საკმაოდ დიდი გავლენიანი პატრიარქი იყო მთელ ახლო აღმოსავლეთში, ეს არის პატრიარქი დოსითეოსი, რომელიც გარდაიცვალა 1077 წელს და მან დაწერა საბოლოო ანდერძი თავისი ჯვრის მონასტერთან დაკავშირებით. არა მხოლოდ ჯვრის მონასტერთან დაკავშირებით, არამედ იქვე აქვს ჩამოთვლილი ხუთი სხვა მონასტერი, რომელიც ქართველებს ეკუთვნოდა. სადაც პატრიარქი დოსითეოსი გარკვევი წერს, რომ ქართველებმა არა ერთგზის, არამედ ორგზის გადაიხადეს ჯვრის მონასტრის გამოსყიდვის თანხა მთლიანად. და როგორც კი ქართველი იღუმენი ჩამოვა წმინდა მიწაზე, მაშინვე ის უნდა შევიდეს ჯვრის მონასტერში და ასევე ჯვრის მონასტრის გარდა უნდა გადაეცეს სხვა მონასტრები, სადაც ჩამოსახელებული არის წმინდა ნიკოლოზის მონასტერი, რომელიც ძველ ქალაქში არის საპატრიარქოს გვერდით, იერუსალიმის საპატრიარქოს გვერდით, ისე როგორც ბასილი დიდის მონასტერი და სხვა მონასტრები. კი ბატონო. თუ იერუსალიმის ეკლესია მომავალში კეთილსინდისიერად შეასრულებს თავისი პატრიარქის ანდერძს, მაშინ ჯვრის მონასტრის გამოსყიდვაზე საუბარი არ შეიძლება იყოს. ასევე, როდესაც საქართველოს მხრიდან ვინმე კერძო პირი ან სამთავრობო სტრუქტურიდან ვინმე აწარმოებს რაიმე მოლაპარაკებას, მაგრამ როგორც იერუსალიმის საპატრიარქომ განაცხადა, არ ყოფილა რაიმე სახის საუბარი და რაიმე სახის წინადადება მათ მიმართ საქართველოს მხრიდან, ისევე როგორც ისრაელის მხარემ განაცხადა გარკვევით, რომ არ ყოფილა რაიმე სახის წინადადება გამოსყიდვასთან დაკავშირებით და საერთოდ დაბრუნებასთან დაკავშირებით, მაგრამ თუ კი ვინმე სხვა მისამართზე, თუნდაც მიდის არასწორ მისამართზე და მოლაპარაკებებს აწარმოებს ჯვრის მონასტრის გამოსყიდვასთან დაკავშირებით, უკვე აპრიორი არასწორი არის გადადგმული ნაბიჯები და მითუმეტეს, როდესაც ამის გამოაშკარავება ხდება, რომელიც ასევე სკანდალურ განცხადებებს უდებს საფუძველს როგორც ისრაელის მხრიდან, ისევე იერუსალიმის საპატრიარქოს მხრიდან,
მხრიდან და ამით კიდევ უფრო აფრთხობს იერუსალიმის მართლმადიდებლურ საპატრიარქოს ქართველებთან მიმართებაში, ეს არასწორი არის სულ ცოტა და თავიდანვე სტრატეგიაში და ტაქტიკაში არის გარკვეული დარღვევა. მოდით მე მაინც ჩაგეკითხებით, ბატონო ლაშა, იქიდან გამომდინარე, რომ პრეზიდენტმა სააკაშვილმა 25 თებერვალს გააკეთა მის შესახებ პირველი განცხადება, როდესაც საზოგადოებას ამცნო, რომ არსებობს კონკრეტული ჯგუფი, რომელიც მუშაობს ჯვრის მონასტრის დაბრუნებასთან დაკავშირებით და დავალებული აქვს ელჩს, რომ მჭიდრო კონტაქტი ჰქონდეს ისრაელის მთავრობასთან. ეს ერთი. მეორე, ამ განცხადებიდან ზუსტად ერთ დღეში მოყვა სხვა კომენტარები, როგორც კულტურის მინისტრის, ასევე საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის, რომლებიც ასევე საუბრობდნენ იმაზე, რომ არსებობს ჯგუფი, რომელიც ჩართულია ამ საკითხში. დღეს გოკა გაბაშვილმა განაცხადა, რომ ჯვრის მონასტერთან დაკავშირებით მიმდინარეობს მუშაობა, შექმნილია სახელმწიფო კომისია, თუმცა კომისიის წევრებზე არავინ არაფერს საუბრობს, არავინ არ არის დასახელებული. თქვენ ამბობთ იმას, რომ საპატრიარქომ იმის გარდა, ну практикуват им განცხადებაში არის ნათქვამი, რომ ჩვენ არაფერი არ ვიცით, მოდით ესე ვთქვათ. დიახ, არაფერი არ ვიცით. არაფერი არ ვიცით, იმის გარდა რა განცხადებაც გავრცელდა, სხვა ინფორმაციას არ ფლობს. ანუ თქვენ, მე ჩემ კითხვაზე მინდა მივიღო პასუხი, ვის ვენდოთ? იერუსალიმის საპატრიარქოს, ისრაელის ხელისუფლებას თუ საქართველოს მთავრობას? ამ შემთხვევაში მე შემიძლია საქართველოს საპატრიარქოს განცხადება დავადასტურო, ჩვენ ნამდვილად არაფერი ვიცით და არც ვიცოდით ამის შესახებ. ასევე ვადასტურებ იმას, რომ მის უწმინდესობას არ დაუყენებია ჯვრის მონასტრის საკითხი ისრაელში, პალესტინასა და იორდანიაში მისი ოფიციალური ვიზიტის პერიოდში. მაგრამ აქვე უნდა აღვნიშნო, რომ საქართველოს პრეზიდენტის განცხადებაში ჩემთვის ახალი არაფერია. ის, რომ ისრაელში საქართველოს ახალ ელჩს დაევალა ისრაელის ხელისუფლებასთან მჭიდრო კავშირები, ეს დავალება ყველა ელჩს უნდა ჰქონდეს ყველა სახელმწიფოსთან მიმართებაში. თქვენ თქონდათ მათ შორის? მეც მქონდა მათ შორის ეს დავალება და ამას მოსულა. თქვენ აწარმოებდით მოლაპარაკებას ჯვრის მონასტრისთან? არა, მოლაპარაკები ჯვრის მონასტერთან, ჯვრის მონასტრის დაბრუნებასთან დაკავშირებით არ მიწარმოებია, მაგრამ მუშაობა ქართული კულტურული მემკვიდრეობის გადარჩენის მიზნით და ასევე ქართული კულტურული მემკვიდრეობის დაბრუნებასთან დაკავშირებით მუდმივ პროცესში ყოველთვის იწარმოებოდა და ახლაც მიმდინარეობს. მაგრამ ეს არის ფაქიზის საქმე. ეს არის ძალიან დელიკატური საკითხი, ეს არის საკითხი, რომელიც პრაქტიკულად ბეწვის ხიდი არის საქართველოსთვის, იმიტომ რომ ამ პერიოდში თქვენ იცით, რომ გარკვეულ მოთხოვნებს, გარკვეულ ისეთ ხმამაღალ მოთხოვნებს მოყვა ორი ძალიან ცუდი ფაქტი. ერთი 2003 წელს, ეს იყო წმინდა ნიკოლოზის ტაძარზე ისტორიული მე-18 საუკუნის ქტიტორული წარწერის ჩამორღვევა, რომელიც სპეციალურად ვანდალურად იყო დარღვეული. ეს არის კახთა ელისაბედ დედოფლის ქტიტორული წარწერა წმინდა ნიკოლოზის მონასტერზე ძველ ქალაქში და მეორე 2004 წელს შოთა რუსთაველის ფრესკის ჩამოხედვა. კი ბატონო. ერთიც და მეორეც მოყვა საქართველოს მხრიდან გარკვეული ნაბიჯების გადადგმას იერუსალიმის საპატრიარქოსთან მიმართებაში ჯვრის მონასტერთან და ასევე კულტურულ მემკვიდრეობასთან დაკავშირებით. იმ პერიოდში 2003 წელს ეს იყო დიდი ექსპედიცია, რომელიც საქართველოდან ჩავიდა, სამეცნიერო ექსპედიცია, და ამით გაღიზიადნენ იერუსალიმის მართლმადიდებლურ საპატრიარქოს გარკვეული წარმომადგენლები, რომ ქართველები თავის ნაკვალებს იკვლევენ და ამის ისტორიული დოკუმენტაცია დგებოდა უკვე საქართველოს ხელში იქნებოდა და მოყვა ეს საკითხი. და მეორე, ამასვე მოყვა რამოდენიმე თვეში იერუსალიმის ჯვრის მონასტერში შოთა რუსთაველის ფრესკის ჩამოხედვა. ეს არის ძალიან მგრძნობიარე საკითხი და აქვე მინდა ერთი რამე დავძინო. წმინდა მიწა და წმინდა მიწაზე არსებული ქართული კულტურული მემკვიდრეობის დაბრუნების საკითხი არ შეიძლება იყოს პოლიტიკური ანგაჟირების საფუძველი არც ერთი მხრიდან. წმინდა მიწას ჩვენ უნდა მოვახმაროთ და ამ კულტურული მემკვიდრეობის დაბრუნებისას ჩვენ უნდა მოვახმაროთ საკუთარი სიცოცხლე, საკუთარი ძალა. დიახ, სამწუხარო ძალიან ბევრი განცხადება გაკეთდა პოლიტიკური ნიშნის ამ საკითხებთან დაკავშირებით. ვის მხრიდან? ხელისუფლების მხრიდან? თუ არამარტო ხელისუფლების? ყველა მხრიდან. ხელისუფლების მხრიდან პირველ რიგში, იმიტომ რომ ხელისუფლების მხრიდან გაკეთებულმა განცხადებებმა მისცა ამ საკითხს პროვოცირება, რომ შემდგომში გაკეთებულიყო რაღაც პოლიტიკური განცხადები ამაზე. 2002 წელს მე ვაფრთხილებდი იმ პერიოდში ხელისუფლების ერთ-ერთ მაღალ ჩინოსანს, ძალიან მაღალ ჩინოსანს, რომ არ შეიძლება წმინდა მიწა გამოიყენო პოლიტიკური დივიდენდებისთვის, იმიტომ რომ ეს არის ცეცხლი და იწვევი. მაშინ იმ პერიოდში მე სახელმწიფო მოხელე გახდით, ფინანსთა მინისტრის მოადგილე გახდით, არ მოვერიდე. პარდევის რევოლუციამდე, ეს ხო 2002 წელს, არ დამიჯერეს გამოიყენეს პოლიტიკური დივიდენდებისთვის, არ გამოადგათ ეს პოლიტიკური დივიდენდებისთვის, ხოლო ჩვენ საკმაოდ დავზარალდით იმ პერიოდში წმინდა მიწაზე. ეს საკითხი გადაიდო, გადაიწია, იმიტომ რომ გაცილებით უფრო ფრთხილი გახდა იერუსალიმის საპატრიარქო და ყველა ჩართული მხარე ამ საკითხში. ვწუხარ, რომ
Albat, trevandeli, ai zbolul trebis, am sakitri sa angajirevit, e sakitri kulavga da ideba, mitumete s-a rodit sa ce nu visune, tu ca Ierusalimis, romelic, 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 ministrii smoadgile, ის ხო გვარებით ნახსენები და ტონი არის კატეგორიული მის განცხადებაში, ეს შეუძლებელია. Ეს არ არის შეუძლებელი, შეუძლებელი არაფერია, თუ ამისთვის სწორად მუშაობა მიმდინარეობს. Ეს არის დიპლომატია, ხო? Да. მაგრამ როგორც ჩანს, შეცდომები არის დაშვებული, რადგანაც მივიღეთ ესეთი კატეგორიული ტონი იერუსალიმის პატრიარქის მხრიდან. Მე მაინტერესებს, საქართველოს საპატრიარქო უნდა იყოს თუ არა საქმის კურში? Am მოლაპარაკების თუნდაც გარკვეულ დეტალებთან დაკავშირებით. Შეიძლება არ იყოს სრულ დეტალების შეხედული, არ ვიცი, ესეც შესაძლებელია თუ არა, მაგრამ თუნდაც გარკვეულ დეტალებთან დაკავშირებით. Საქართველოს სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ხელმოწერილი კონკორდანტის შესაბამისად, საკონსტიტუციო შეთანხმების შესაბამისად, საქართველოს ეკლესია არის მფლობელი და მესაკუთრე ყველა საეკლესიო დაწესებულებისა და შენობანაგებობისა, ასე ისევე როგორც სამართალმემკვიდრე და მომთხოვნი, ანუ მიმღები ყველა საქართველოს ფარგლებს გარეთ არსებული საეკლესიო შენობანაგებობისა, ეკლესია მონასტრების ჩათვლით ბუნებრივია პირველ რიგში. Ისე რომ ბუნებრივია საქართველოს ეკლესია ამ საქმის კურსში უნდა იყოს. Რაც არის ეს? Da, intavitve, tavidanul unde a copilul cu sacmis cu și mitumete srodesat, tu ești gupi și eikra, manam de raga gupi, da, martar rugit că trebuie să arvici vin și izleba i cu sam gupi și șesuli, tu vin mi-ari șesuli, da, tu raga ți recomandația mistes, sacartolus prezidenț, escui arastorii recomandație, vii cramicemuli, imi domnul, i prezidentul izgan schadeba și tavidanul a priori șestume biari sta da șubuli, robur șans, vii gata mi-e șestava za rodesat sutraro, israeli stau roba stau unde a vatar mot, mola paragheba, an meore. Tu vin me mutramas, rom saberzinetis taurobasta, nazarmoes molaparak. Vistanu nazarmoes molaparak, bet tu kie molaparak, bet unde ești? Ierusalimis, martmaidebel, sapatriarko, aris, ertaderti, mesakutre, tumca, ako unda gavitualistinot, teli ahlua musauletis, kolažida mozaika, amsakit htandakav širevit, chartuli unda igos, hašemituri samepo, iordanis, როგორც საბერძნეთის თავრობა, ისე თავრობა პალესტინის ავტონომია, ასევე ისრაელიც, იმიტომ რომ დღეს ისრაელი არის მფლობელი, ანუ მომხმარებელი. 1952 წელს ხელმოწერილი ხელშეკრულების თანახმად იერუსალიმის საპატრიარქოსთან იმ ტერიტორიის აბსოლუტური დიდი ნაწილისა, რომელ ტერიტორიაზე დგას ჯვრის. ბატონ ლაშა, თქვენ მაინც სიფრთხილეს იჩენთ, როდესაც აკეთებთ შეფასებებს ამ მოლაპარაკებასთან დაკავშირებით, მაგრამ ფაქტები გვაძლევს გარკვეულად, მოდით ღია კომენტარების გაკეთების საშუალებას. Იმიტომ რომ ისრაელის ხელისუფლება არ ადასტურებს რაიმე სახის მოლაპარაკებას ამის შესახებ. Ierusalimis საპატრიარქო არ ადასტურებს რაიმე სახის მოლაპარაკებას ამის შესახებ. Საბერძნეთისგან არ ვიცი, არაფერი არ გვსმენია, მოდით ესე რომ ვთქვათ ამ მოლაპარაკების შესახებ. ვისთან აწარმოებენ მოლაპარაკებას? Მაში გამოდის არ ვიცი რაში გულისხმობ სიფრთხილეს. არ ვიცი რაში გულისხმობ სიფრთხილეს. Მე გეტყვით სიფრთხილეს რაში ვიცი. Ესეთი მოლაპარაკება თქვენი აზრით საერთოდ ბუნებაში არსებობს? Მოლაპარაკება შეიძლება იარსებოს. Თავარი არის მოლაპარაკების შედეგი რა იქნება. Ჩვენ შედეგი გვაინტერესებს. Თუ კი სიფრთხილეს ვიჩენთ რაიმე საკითხთან დაკავშირებით, ეს არის სწორედ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაბრუნებასთან დაკავშირებით, იგივე ხმამაღლა ვიტყვი ჯვრის მონასტერთან დაკავშირებით და სიფრთხილე შეიძლება გამოიჩინოთ, იმიტომ რომ ეს საკითხი ტკივა და გვესათუთება და გვინდა რომ გამოვიდეს. Da, როდესაც პროცესში რაღაცა ხმამაღალ განცხადებებს ვაკეთებ, ისეთ რა არის, ყოველგვარი სიფრთხილის გარეშე და თამამად შემძლია ერთი რამე ვურჩიო ყოველას აბსოლუტურად, რომ მეტი საქმე გააკეთონ, ვიდრე ილაპარაკონ ამ თემასთან დაკავშირებით. Ეს იქნება ყველაზე კარგი. Და საქმე რა იქნება? ჩავიდნენ და ესაუბრონ იერუსალიმის საპატრიარქოს? იერუსალიმის საპატრიარქო, ისევე როგორც საქართველო, უნდა იყოს მზა ამ პროცესისთვის. Დღეს ჩვენ მზაობა არ გვაქვს არც საქართველოში და არც იერუსალიმის საპატრიარქო ამისთვის მზად, იმიტომ რომ დღეს რომ იერუსალიმის საპატრიარქო ხმამაღლა დაიწყოს ამასთან ლაპარაკი, შეიძლება ამას ვიღაც სიცოცხლის ლიკვიდაცია მოყოს, ოღონდ ამას გადაუჭარბებლად გეუბნებით. იმიტომ რომ იქ არის უამრავი დელიკატური საკითხი. იქ არის იერუსალიმის საპატრიარქო რა არის? ძალიან ხშირად საუბრობენ იმაზე, რომ ეს არის ბერძნული საპატრიარქო. ეს არის საპატრიარქო, რომელიც არის ადგილობრივი ეკლესია, რომლის მრევლის აბსოლუტური უმრავლესობა, თითქმის 100% არის არაბულენოვანი მრევლი, პალესტინაში და ისრაელში მცხოვრები მართლმადიდებელი ქრისტიანები, რომელსაც
episcoposebat. Da patriarcat, haut berzunul lenovani adamiani, romelic, saberzenetis mokalake, marto imitomaro, sheidzleba daibada saberzenetis magam, ati, tertmeti, tormeticli, sasaki, da Ierusalimši izrdebia, saberzeneti, da saberzenetis eklesia aris gargouli donori. Ierusalimis sapatriarhosi, tunca asoia შეიძლება დავასახელოთ ბერძნულ საპატრიარქოდ, იგივე ანტიოქიის საპატრიარქო, სადაც ბერძნულენოვანი და ბერძენი ეროვნების პიროვნება იყო პატრიარქი, მაგრამ ბოლო ათეული წლებია უკვე მას ადგილობრივი არაბი პატრიარქი ყავს ანტიოქიის, რომელსაც კათედრა დამასკოში აქვს სირიაში. Ანუ საბერძნეთის მთავრობას ეს ყველაფერი ეხება იმდენად, რამდენადაც ის გარკვეულწილად ხელფასებს უხდის დღეს იერუსალიმში არსებულ საბერძნეთის მოქალაქე, იერუსალიმში მაცხოვრებელ საბერძნეთის მოქალაქე, ბერებს, არქიმანდრიტებს და ასე შემდეგ. თუმცა კადრების თვალსაზრისით იერუსალიმის ეკლესიას ძალიან უჭირს. კიდევ ერთი სამწუხარო ფაქტი, რომელიც განცხადებაში შეიძლება იერუსალიმის პატრიარქის განცხადებაში შეიძლება ამოვიკითხოთ, ის დაბეჯითებით და ხაზგასმით ახსენებს რომ და ამბობს რომ იერუსალიმის ჯვრის მონასტერში ფუნქციონირებს სემინარია. Ანუ ეს არის უკვე გადაწყვეტილება Ierusalimis patriarchisa da Ierusalimis patriarchosi rom ik seminarias daudos safuzveli ais gadaqvetileba iqo 50-ian tslebshi ik daiqo patriarch timotes periodchi 52 tsals daiqo patriarch timotes periodchi Ierusalimis sasuliero seminariam funkcionireba shemdgomshi ik nu ver gaikhara seminariam ver moikida fexi shemdgomshi patriarchma diodorosma gadaqvita patriarch diodorosi 2000 tslis dekembershi gardaitsvola gadaqvita ro ik qopiliqo seminaria amisatvis 90-ian tslebshi man saberdzenetidan da atonisptidan specialura chamoiqvana berebis khvatashoris sore da iam berebis pirobebshi da mati Ierusalimis juris monastershi tskhovrebis pirobebshi zalyan bevri kartveli ik tskhovrobda machoris mets gamisvatevdi juris monastershi ik იყო თქალბატონ ნუნუკა, რომელიც საერო ადამიანი იყო და წლების განმავლობაში ცხოვრობდა. იქ იყო მორჩილი კახაბერი, რომელიც ახლა არის მამა ანტონი. Ის არის მღვდელმონაზონი, რომელიც დღეს საქართველოს ერთ-ერთ ეპარქიაში მოღვაწეობს, ისევე როგორც ჩადისხოლმე იერუსალიმში და საბას ლავრაში არის, მაგრამ ის მუდმივად ცხოვრობდა იერუსალიმში. Ანუ ქართველები ჯვრის მონასტერში ცხოვრობდნენ 90-იან წლებში. პატრიარქ დიოდოროსი შედარებით უფრო გახსნილი იყო, ანუ ნაკლებად ეშინოდა მას, ის კარგად იდგა, მყარად იდგა და მყარად იჯდა თავის ტახტზე. შემდგომში პატრიარქმა ირინეოსმა, პატრიარქ დიოდოროსის შემდეგ 2002 წელს გადაწყვიტა, რომ აი ეს იდეა, რომელიც 50-იან წლებში იყო, ეს იდეა განეხორციელებინა, მაგრამ ვერ მოახერხა ამის განხორციელება. ამისათვის მან მთელი რიგი მეცნიერები ძალიან პატივცემული, საეკლესიო სამართლისმცოდნე ფიდასი არის ასეთი საბერძნეთში, ჩამოიყვანა სპეციალურ ჯვრის მონასტერში. ფიდასი იქ ცოტახანი იყო და რაღაც ცდილობდა, რომ ეს სემინარია დაეწყო, მაგრამ ვერ შეძლეს მათ ამის განხორციელება და დღეს უკვე გაჟღერდა იერუსალიმის პატრიარქის პირიდან აი ეს განცხადება, რომ უკვე არსებობს სემინარია. Რაც იმას ნიშნავს, რომ მათ უკვე ეს მიიღეს ამ განცხადებების შემდგომ და საქართველოში აი ამ საკითხის ანგაჟირების შემდეგ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ იერუსალიმის ჯვრის მონასტერში ნაცვლად ერთი ბერისა უკვე ჩაასახლონ ხალხი, თუნდაც საერო ადამიანები, რომ აჩვენონ საქართველოს. Და კიდევ ერთს ვიტყვი, 2012 წლის იანვარში, როდესაც იერუსალიმის საპატრიარქომ გაიგო მისი უწმინდესობის იერუსალიმში ვიზიტთან დაკავშირებით, ჩვენ გვყავს ჩვენი წყაროები, მეგობრები იერუსალიმში, ბეთლემში ბასილი დიდის წირვის დროს და ბასილი დიდის წირვას, იმიტომ ამბობ, რომ 6 იანვარს დადება შობის წინა დღეს, ეს წირვა და იერუსალიმის ტიპიკონის მიხედვით ეს დადება საღამოს, ანუ შუა დღეს და არა დილას ტრადიციულად. იერუსალიმის საპატრიარქოს გენერალური სამდივნოს თანამშრომლობა შეკრიბა მღვდელმსახურები და განუცხადა მათ, რომ ის საქართველოს პატრიარქის ვიზიტია დაგეგმილი 17 თებერვლისთვის და ჩვენ, როდესაც ის მიბრძანდება ჯვრის მონასტერში, უნდა ჩამოხვიდეთ ყველანი სხვადასხვა ქალაქებიდან, მონასტრებიდან და საქართველოს პატრიარქს ვაჩვენოთ ჩვენი ძალა და რაოდენობა ჯვრის მონასტერში რამდენი ვართ. Რომ მათ დაინახონ, სხვადასხვა ანალოგიური მათ გააკეთეს 2004 წელს საქართველოს პრეზიდენტის ისრაელში ვიზიტის პერიოდში, როდესაც მათ დაახვედრეს 80 ბერი არქიმანდრიტი ეპისკოპოსი, რომელიც დახვნა და აჩვენეს მათ ასე ვთქვათ ძალა, რომ რამდენად ბევრნი არიან ჯვრის მონასტერში. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ასეთი სახის განცხადებებმა შეიძლება პირიქით ზიანი მოუტანოს იმ პროცესს, ასეთი სახის განცხადებმა უკვე ამ პროცესში ზიანი მოგვიტანეს. თუმცა აქვე არ შეიძლება დადებითიც არ ვნახოთ, იერუსალიმის პატრიარქმა აღიარა, რომ და ხმალო ეს პირველად მოხდა, აღიარა რომ ეს არის ქართული მონასტერი. ამას საპატრიარქო არასოდეს არ მალავდა, მაგრამ ასეთი ხაზგასმით, რომ და დეტალურად ვინმე ეთქვა,
romeli me patriarhs etkva, me ar maqsu. Sam patriarhs viskondis sul soda. Tkuen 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 agnishnet, chuntis tavaria shedegi da shedegi aris chuns monatsis dabuneba. Magram man tkva rom ai chuen 300 tseli aflobt, 300 tseli ar aris rats ploben, upro naklebi aris, magram 300 tseli aflobt am monatsis manande es iqo kartvelebis monastari, tuntsa Ierusalimis patriarkhebi manande qoltis ambodnen vits tra es iqo bizantiuri monastari, chueni arshenebuli monastari da shemdgom ragats garkveuli periodis gamalobashi kartvelebi ak moqvatsoven. Ara am patriarkma Teofilosma აღიარა რომ ეს არის ქართველების მიერ აშენებული მონასტერი და ბოლო პერიოდის განმავლობაში იერუსალიმის საპატრიარქო ფლობს. დიახ, ეს სწორია, ეს ისტორიულ წყაროებზე დაყრდნობით არის, ეს კეთილსინდისიერი განცხადებაა, მაგრამ ამას რომ მოყვეს ასევე პატრიარქ დოსითეოსის ანდერძი, რომელიც ითვალისწინებს, რომ ქართველებს უპირობოდ უნდა დაუბრუნდეს ჯვრის მონასტერი, ესეც კარგი იქნება მათგან, ალბათ ეს პირველი ეტაპია, ამას პროვოცირება მისცა ჩვენთან ანგაჟირებამ ამ თემისამ, ეს ცუდი არ არის, მაგრამ თვითონ ფაქტი და ჯვრის მონასტრის გასაღების წასაღებად რო ვიყოთ წასულები, ასაღებად რო ვიყოთ წასულები, ჯერ კიდევ ჩუმად უნდა ვიყოთ. Ai როდესაც ხელში გვეჭირება და შედეგი ვიქნება, მერე უნდა გავახმაუროთ. Ეს არის ნამდვილი სიყვარული ამ საქმის და ეს არის უკვე ეს იქნება ნამდვილი სურვილის გამოხატულება, რომ ჩვენ ნამდვილად გვინდა მივიღოთ კულტურული მემკვიდრეობა და ამას მოვახმართ ჩვენ თელ ძალისხმევას. Და არა ის, რომ წმინდა მიწაზე არსებული კულტურული მემკვიდრეობის დაბრუნების საკითხი გამოვიყენოთ პოლიტიკური დივიდენდებისთვის, რომელიმე მხარის მხრიდან. Კი ბატონო, რასაც ხედავთ დღეს, მაგრამ მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ და უნდა დავასრულოთ ჩვენ საუბარი სამწუხაროდ, იმიტომ რომ გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვიერთდებიან სტუმრები, რომლებიც ამ თემაზეც ისაუბრებენ და კიდევ სხვა საკითხებზეც. Ბიზნესმენებთან დაკავშირებით უკავთ რაიმე ინფორმაცია, როდესაც იერუსალიმის პატრიარქი საუბრობს, რომ მიხეილ სააკაშვილის განცხადებამდე იყო მცდელობა ბიზნესმენების მხრიდან, რომ გამოესყიდათ ჯვრის მონასტერი. ეს მცდელობა არა ერთხელ იყო, არა მხოლოდ 21 საუკუნის დასაწყისში, ბოლო 12 წელი, არამედ წინა საუკუნეში. კი ბატონო, მაგრამ იერუსალიმის პატრიარქი საუბრობდა მის მოღვაწეობის პერიოდში მცდელობაზე. ერთი საზოგადოების ცნობილი ბადრი პატარკაციშვილი. დიახ, ბატონი ბადრი ამ საკითხთან დაკავშირებით მუშაობდა. Baton Badris, დიდი წვლილი მიუძღვი ჯვრის მონასტრის ფრესკების საქართველოსთვის დაბრუნებაში, რომელიც აუქციონზე იყიდებოდა და ეს ბერძენმა ბერმა 80-იან წლებში ჩამოჭრა ეს ქართული ფრესკები და გაიტანა გასაყიდად ავსტრიასა და ბელგიაში, ისევე როგორც კანადიდან დავიბრუნოთ, სხვადასხვა ბატონ სოსო ორჯონიკიძე დამსახურებით ჩამოვიდა პირველი ფრესკა, საკმაოდ დიდი თანხა გადაიხადა იმ პერიოდისთვის ბატონ სოსო ორჯონიკიძემ ამ ფრესკაში და ორი ფრესკა ბატონ ბადრის დამსახურებით ჩამოვიდა საქართველოში. სხვა ბიზნესმენების შესახებ არ მსმენია და შემძლია ვივარაუდო, რომ 2004-2005 წლებში ეს იყო ბატონ ბადრი პატარკაციშვილის მიერ დაწყებული რაღაც ინიციატივა, რომელსაც შედეგი, როგორც ვიცით, როგორც ხედავთ, არ მოყვა სამწუხაროდ. Იყო ასევე 90-იან წლებში, ისევე როგორც 70-იან წლებში. ისე თუ გაინტერესებთ ჩვენ ტელემაყურებელსაც შეიძლება დაინტერესოთ, ყველაზე დიდი შანსი საქართველოსთვის ჯვრის მონასტრის დაბრუნების იყო 67 წლამდე. იმ პერიოდში, როდესაც 67 წელს მხოლოდ ისრაელი აკონტროლებდა ჯვრის მონასტრის მიმდებარე ტერიტორიას, ხოლო იერუსალიმის საპატრიარქო იყო იორდანიის მხარეს, სანამ იერუსალიმი გაერთიანდა, მაგრამ იმ პერიოდში სამწუხაროდ არც სტალინის პერიოდში არ მომხდარა ამ საკითხის დაყენება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ასეთი საინტერესო ინფორმაციისთვის. ჩვენ საუბრიდან შეიძლება გავაკეთოთ ესე დასკვნა, რომ როდესაც საუბრობთ ჯვრის მონასტერზე, უნდა ვიყოთ ფრთხილად. Მეტი სიფრთხილე გვმართებს ალბათ ჩვენ საქართველოს ხელისუფლებას, იმიტომ რომ პროცესი არ დაზარალდეს და არ დაზიანდეს. თუკი ამ ეტაპზე საერთოდ რაიმე პროცესი მიმდინარეობს ოფიციალურ დონეზე, მაგრამ რადგანაც მხარეები საუბრობენ, რომ ამაზე საუბარი ჯერ არ დაწყებულა, ხელმოსაჭრიდი ჯერჯერობით სხვა არაფერი გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა, ლაშა ჟვანია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვირთებიან ლასკო მაღლაფერიძე, ლელა იაკობიშვილი. ჩვენ ამ თემაზეც ვისაუბრებთ და ასევე ვისაუბრებთ ორი დღის წინ გავრცელებულ პრეზიდენტის განცხადებაზეც, ევროპის ჩემპიონატის 2020 წლის ჩემპიონატის მასპინძლობასთან დაკავშირებით. ამასაც მოხდა გარკვეული გამოხმაურება აზერბაიჯანის მხრიდან. რატო ვეხვევით ესეთ გაუგებრობებში, ამაზე ვისაუბრეთ გადაცემის მეორე ნაწილში. დაგველოდით. ხშირად ესეთ სახის ინფორმაცია შიდა მოხმარებისთვის კეთდება, ანუ ის არ ეხება ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ეს ორი შემთხვევა, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ, პირდაპირ ეხება ერთი ჩვენს მეზობელს, მეორე ასევე ჩვენს პარტნიორს. ორივესთან დაკავშირებით გვაქვს ერთგვარი გაუგებრობა. ბატონ ვასკო, თქვენ როგორ ფიქრობთ, რასთან გვაქვს საქმე? ეს გაუგებრობა შეიძლება ამას ეწოდოს თუ სხვა რამე ტერმინს მოიფიქროთ კიდევ? ახლა ამას ბევრი ტერმინების დარქვა შეიძლება არ იყოს საჭირო. Ჩვენ მივაქციოთ ყურადღება ჩვენ და სამწუხაროდ, რომ როგორ სივრცეში ვცხოვრობთ, ეს არის ერთ მნიშვნელოვნად უპასუხისმგებლო სივრცე.
Magram dai cargam sitcos miștiul lupa. Iți vei regura să cartoloșii sitcom da carga. Thavi se pirul la de miștiul lupa. Informații din gazierele, ba dăm și edzina. Sruliat schwa, moțiune nu bito bista. Ragatza, tuat borote spectacolis. Și monatil lupa. Mever da să cam atutarom. Artucan iti cam tase. Magram romei certi adamieni cum niște amas. Certi adamieni loc cum niște amas arau șivda. Amas teni monolitic cum niște. Doulat iti cosare. Ragatza eri jado. Ba Şi Eu de vartit cu zvâșlii aschia, ai răgătzi arătit cu zândersenii zgâprebi, Jesus tătărmașus, tu cauți tehlam zgâprebi, sasac scârga, xani, sau tu xarote, xada obrundi, am borot zgâprebi, tu cauți vâșlii, ai xada obrundi, ai xata nata nesau, ori dai vâșlii gidi, ai răgătzi gidi, ai răgătzi gidi, ai tîtcozi gjaris, cât îi gădeș, cu la periari, cât cu ebul, cu la perit cu vilia, cu la perit plasmasia, sîtu ardiș nav, sîtu as, cîcas, sîtu ardiș nav, cîcas, cal sîtu ardiș nav, cîcas da, răstăvori, amas cu la prize, cîne xlamuș, celub, te esic nebuda, zâlian, sasac silo, amas de cîlubuda, zâlian, xrmat, cu etina, da, guesha, ilamitoro, răstăvori, a, sacamatu taro,
actualuri gata, sapțo haro, ce îndată, Thomas Walman, la uite, crasul, se gobuli de sociologie, tot ai greu, zor și luare. Ce ce au zis Sicilii, că am zis tu ga vicinit. Turi am zis Dalian serios la celiba Sicilii, da, albat mă va droda, rogor ce îmi vicinit. Imu azrobebse, imu azrobebse, e chico, idi ubedure, bas comuniste bizdrus, da, izi Dalian gulik, tu e mareho, ai ce îmi guaxo, sim tau bisa da menim, si se ti uazrobebiru, magrat pe cine, magrat adico, sahirom iudio, adico, formalist am zola, gada ica, formalist am ele, formalist am zola, formalist, ma deset formalist, gada ica, da, icola, gada ica, absurd de bine, da, Igo, ragața, cu ena vicio de trora, escați la paracum, da, gamo de iudar, cu generalul divan, la paracum, da, absolut, si sulele, zbadar, la paracum, da, am astalia pe uria de mente, aș sucra, da, nu, cu atât ai în real lupă, scorul, tu se guverze mediu de paralel, scorul. Ai am niște tuna visa obrote, că ce n-am zis, da, upa sunt zebrul, ce zice, asta am pățit, da. Normalul, cu anașe, numele ce n-ar avut, normalul, cu ana, ai sapciota ca și ridan, da, ești la sapciota ca și ridan. Rato da ești ala, țalnia din nață, socialul ruzumă copa chiar cu ațu hebda. Mereu e clau cu rep, socialul ruzumă, asta zice, ce e metat fecavi, tu zumă copii de șeile, bă, vidre beurii cu ecana, toate europuri, magra. Martla, borote bis imperie, o da martla pe și conda, ce ați zis, heșat rot, cu rezit, cu democratii scher mi-u diodit. Ai hanat cu drumul cu ecana, vreau să dau sebi, ce ai vreau să dau sebi, tara baltei spireți, cu ecana. Ai igive Ucraina să-ți cheie romelice, sunt cu atrat, șuași, da, garda mă vadi, hidi. Ai vreau să dau sebi, tada mea, sada ce ghidzlia, mi se detalz, gavea se nept. Scoareșorii, ai stalinismis, m-am hrăit, ce va se nebdi, am situat să hăța în rala asta, tau de așa vodis, mă dași, zare în simptomatorie, scoareșorii, zigli, ai res, mă gram, stalinis, iși ce modis, tanda tan, aset, simțe, itros, titron, stalinis, dar stalinis, ce s-ar ilor, arăt să situați arbut cu a, atunci, am hanat, baha, ta belat, ma. Da, adga, ha, hida, da, aici, cu haret, așa, e, la țările. Trebuie să gavi dati, sunt, da, ugrau să-ți ha, hida, da, vreau universitate. Ca uita, hutmetic, uita, era un iubede, o să-l și șețui, o să-l da, nu era unde e cu echlamista, n-a s-a stăvul, da, bolos, ti-a de meni, da, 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 ან არ დათახვების გამო იმას გეტყვით. ეს რომ იყოს ნორმალური სიტუაცია, ეს ძალიან ძვირად დაუჯდებოდა თვითოულ ამ ტყუილში მონაწილე ადამიანს, სხვადასხვა თვითონ რო ეხლა რო გონია რომ აბა რა, ეხლა რადგან პრეზიდენტ ვარ ხო, მე უნდა გავიმეორო ეხლა ეს ტყუილები. ეს ძალიან ძიმე დაუჯდებოდა და იქ წუთში აბაბი დაატყდებოდა ფეხბურთის ფედერაციაში ციკაც, ციკაც. Როგორ კაცო ეხლა ეგეთი შენი მიტო ხარ და ხელფასიღებ რო ხა ტყუილები და ეხლა რა თქვია, ამას კაცო გადაობა ქვია ეხლა. Anda o tocat mai bine. Ara, voi las pentru domn cuia, mai cart si tot suam turi, se gitcha de tras cuia, borot is gapare cuia. Magram, e tiri, ce gitcha ma tiri, tocantan. Tocantan gheare, itori gurit, tu amaz ce gitcha și el va da isu asru. Comisia roi, o șecne de oda, amaz roi gurit, tocantan. Comisia copila sa idumlo.
Mecheu, mă duc, pretenzii de tu ești garbul, ce vei, ce vei special. Comisia s-a asaidul, și da, lui Șelba, comisia s-a asaidul, prahla, biologie, iax, igone, ben, ucațul a pasul, da, lazica, lazica, tu, la ta tanki, roga, voi gune, tu, BTR, reclama medicii, medicii, se hovale, sa ce e trelda, ima s-a asaidul, da, comisia și vine, la tova asaidul, merg, iar asaidul, timi to roți, hadi, roți, hadi, roți, butaforii, America, ima da mine, sunt ce era tamala, parcă, ucațul a pasul, ia mese, hla, ai scoate și ori, ce ori, sit, clas. Pasi da targa rovambub. Ce nu că gada divart, e scoată și orisari, e ferti, e na, e zgamui, e na, baragat celul, baragat celul, deci, ce un coin la vici, trot, cu ni kithuac, are aristori, ce mi pasu, e țara aristori, da, și tu ești, vigați, europeni, ai ce nu s-a stăcat așa și sau vrut, e scoată și orisari, europeni, îți uci, da, ce un laparag e zgagă, ce un este și ogăzlo, ironii, vei laparag, e tvan, ce un imat, ce un negonat, o serozul, laparag, da, ce un imat, ce un laparag, da, ce un imat, ce un coin la cargat vici, tu ești, mamalit, uili, magra, ai să vom, da, bă, netarat, cu a, Azerbaijanis Federația, mrao, Ierusalimis patriarhma, i-a hovicit roi, s-ar fi madarit uili. Tamașis, se psuie ptanul. Ho, da, mi-e ce am zis, eu, tori, ia guși, magal, te-a cadat, ți-a zis, ai tăscat, ai zis, uacul, ai zis, rato șeile, bă, deci, uacul, cu filicul, da, ori, carmi specialist, bă, cu asro, e s-ar șezle, bă, mi-e tot uili, au dat, ha, e zgavi, e tot uili. Ho, nu, e zgadat, ce mă unde, șem, gari, ho, guși, de gadat, ce mă zgur, scupe, mi-e stisum, s-a zgadat, bă, zgai, gur, sai tu ce s-a zile, bă, le tore, a se știe, că e zgadat, ori, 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 e Chiar dacă se dau de ceva și germanii și amuhtebode, ce se dau de ceva și amuhtebode. Ministrul a dat 180 de sim, scolio și orice gine, iar mi-a disertație, este gadat ca. Iskia, dacă îți chiar am ochi, dar germanii, chiar am ochi, disertație, dar ce orice gine, iar mi-a Aghmoșta lui Kishele Bodaro, este copil, cu da gadatica. E sa arșele, bai, cu gelobi sagani, roca gamu, identat, cu tuil, zgheone bian. Abrunda, pirda pirateri, Lela Iacobișvili, Vasco Maglaperzeri, în ce an gândeam, stumbre, bi chunem sau brobt temaze, romazadat, magalitet, Germania, și arisau brobt, pirda pirga dat gebota ministri, ho, am ce obtuva și, pentru noi, am zis sau brobt, magram. Ce ne se, este de gadat gebota, Germania și gadat ga. Ho, am zis că gadat gebota. Gadat ga? Aseti și tu horum, ho, tare, ho, gadat gebota. Aseti și tu horum, ho, fulgo, e tati, ți-a lăsat scuza, gare, targa, mă uit, da, gida. Ministri? Ministri. Casagebia. Bagram, Cabuton, Lena Magnișnerom, ce hobie reptam tamași stresebs. Ar ce am vins azugat eba Cabuton? Olani, sam zuharut. Olani, reptam tamași stresebs. Ramdina, tați rugurt, chance. Tamași rugori, mă dite să-ți auhnați azugat eba scot, tamași are zis, tavaz obscurul, virtualul sam caros. Virtualul tamași, romul și salin cargat fixenit tavi, sacmaut confortulat. Să te ceiți le bavat, arime, nu stau tkva, israț, min dau tkva, scuisi sahelit, an pirikit, ce mi sahelit tkva, israț, sruliat, arfi, crop, anu, deci tram, es sruliat ca sa gebiam, soplio, context isetia, informațiul cultura isetia, informația, informațiul cultura și rugur mușa, obses, scola pe ca sa gebes, dide bulatari, atuise bulimiki de bumeaur. Im gândis mer, romlebit stres, hel, suplebit sa taveșari, am damas, didebule, tehnologii urate, reneba. Meore tema, am tehnologie, me, ragaț, ne, tval, sucra, momțons. Met momțons, emit omrom, met hiton, aravaristi, romel, sa amis, mimar, tara, moxa, es, rogur, githrat, tamașe, brivim, grznobeloba. Met hitonat, rogur, chans, stored camic, ara, ara. Ai tu ești, atare, tagliti, tu ești cu zisul.
Imaș voi tamașebit. Ghirse biste mari, stres cartul s-a zgadat de bis problemă. Și naganita, am și nagani ghirse biste greț odebule adecvatori, acum s-a zgadat de bris urcismie. Escu la zertul era mari, rați mev picroprom s-a zgadat de bis stres aux. Sruliat ca s-a gebe, ai am ponze, schoașem tvoie și ratovi repam tamașis ceseps. Imit omrom, ce-am tist, ulist, kma, holot tamașia, ce-am tist, ultan ident oba, esarisa. Rugur gîtxrat, răgază impant iluri, titcos taumut oneba. Iți armoit gînet, me armin dexla, xolot xel sucle bazevila parcam, xolot sazucadu vest statisticuri, adam mi anisa că n-arca, căci coniat rugur, argat muat cu abigată uțxoel. Excelia. Xo, zâlian copit urtir tobași, seti bedniere obamas. Da, e zara. E kide schoasa kide, maschir se bakonda, da, aragi, ararom, ar, șeidzleva, bihad. Șeidzleva, ar konda, girseba, da, mod uda. Girseba, ar pusua, șeara, sam se, vermihuta, da, mod uda. Magram, a is girseba, rom, me, cemi, sakutari, rom, var girsit, ulis. E sarari, ca tu sunt de. E sarari, zid, cven, imit om rom, me ori tema. Eseți șeițilebă țiot am magali registri, am mare izule bulevarul cu arba sau cu unii scanmalova și mesa hamzi pe greu baram cone. Ce mi-e mă cum e de biti neba, dumda. Me cader ce ni se arta derti șans, i rogorți șans. Ce au tvalero maris, uili, tagli toba. Baltis pe rețea țar cu nădejde, exact, am zis, Borotea a tăcut băgălarii, se sete cu atari, s-a dat deși uzli. Adamianis, moherchebul băs mi vede. Se stau istorie să interesu, am văzut că o galactică și seriozul probleme bigoac. Magalita, și vreo de bă dașla. Adamianis tu este moherchebul iar meratom. Ai ce te rogam udi cum e expert pe biluarien. Ai răs să interesu, că am udi an magalita. Ai de gas așa, cei cadă așchiet scali. Am asud gam se zic, cald bătoni tia cum este zic, sari naval tanjuli Adamianis. Nu se dă udgas. Ai ce te lici, cei cadă așchiet scali. Echla este iți cheba sau bari. Am avem ea chal scuar șevac să ne lipit. Ara iți te arvici ești cei cadă tuara. Mi arvici și cei scali tuara. Mi guși sâcșe arvici avi. Jeres pirul din ațiile simas moi balache me colme. Sâcșe arvici pilați gine arzau gîți chiada. Tane se adevs. Iset ironiuli rimili, a iset rimili ro superhrzi argedia, ca tu ai lăsat picrot, beho, ik bulki momce se rada, ik bulki schomocic. Mere rogorci knalo mi i kwanda čak, rambuhte, ha cali aske, rambuhte, spatera hiperbola i kuch, hoho eseti la para gigops, vidit cu el ambas, rambuhte, ha hoho gindaro, tu ai largi, natul ce vrobe și pe nadega imar, tu sa clas demagogizme ore sa punca, ho ginda, tu mi am ito, ca na argi, natul ce vrobe și pe nadega, uite cu era patriota, ce vrobe să vrobe și pe nadega, zerovat, guli gueco, ba, tu ai largi, natul ce vrobe, tu ai largi, nu, dat ca sunt. Da, se nu te gândești la asta. Orbos da, vii în program, ga sot. Mai bun, ga sot. Ce trebuie? Mă gândesc că pot vedea, mă zic, ga sot, da, ok, scoate și oris. E tot bara, ga sot. Atmuc, ea ne gămați, ma. E clar, Hot hoilia. Ertinațiile, aramatul cum de bă, aramat care de upro, xortzas cam sat cu zdaro, xortzi extali nu arăt cei cu atunci da, xut vreți să tiri o tăsie ucrasim, dar o, rătă, ertinațiile, xedă sus, cargat sau ida, da, vin zădre da, jida, da, xut vreți să tiri să le xedă xulite, să xadă clarilu, ertinațiile care de picros, o, xamero, magrat, rătuian, gavahuro, andaro, ichvaro, să xedă sus prosit, cu bigavach mahu, andra gat sau tcuara, și le băieți suda dam sau des, meore națiile picros, mer, mer care picros, la cargi, am tcuil, supror muabam da, galpuchkni. Upro didi bulkis nacheri mergeba. Ai sari chveni situatsia da amvitareba chvoro. Darda gavitsqo. Sabertsnetshi, sabertsnetshi chven rotsa she
დევაფასეთ ოფიციალურად. საკუთარ მოქალაქეებს, საკუთარ მოქალაქეებს ჩვენ ის ქვეყანა ვართ, ეს უნდა ვიცოდეთ, როცა უთხრა რომ იმათო არაფერი არ ეშველებათ, ქუჩაში გამოდიან და პროტესტს ხელისუფლებას უთხოვენ და თქვენ აგერ რო ხართ ეს მოთმინებივითო და ცხრები თქვენ აშველი ხართო. კი ბატონო, ქავტელელა რა თქმა უნდა. ახლა პასუხი გინდა ვინა? ქავტელელას პასუხი მოსმენ. არა, ნუ აქ დათანხმება არ დათანხმებაზე და პოლემიკაზე მართლა ალბათ არ არის თემა. იცით რა, ისევ და ისევ მემეორებ, ალბათ იმის იმად გასაგონათაც, ვინც ახლა ასე ვთქვათ თავს ოპოზიციონერად მოიაზრებს. დღევანდელი ტექნოლოგიები, საინფორმაციო ტექნოლოგიები სრულიად სხვაგვარია. დღევანდელი საინფორმაციო ტექნოლოგიები ისეთია, რომლითაც შესაძლებელია რეალობის შეცვლა. ეს არის ტექნოლოგია, რომლითაც ფოთი შემოქვს სოციალურ ინტერაქციებში. აი ამ ტექნოლოგიით მუშაობს დღეს ხელისუფლება. და აგერ ცნობილი. კი, აგერ ვასიკომ იმდენი რამ თქვა ამის დასტურად. მეორე თემა, მე რას ვაკეთებ საიმისოთ, რომ როგორ გითხრათ, მხოლოდ ტექნოლოგიამ არ გამანადგუროს. იცით, ურთულესი თემა დღეს ჩემი შემო და მთელი მსოფლიოსთვის არის ეს თემა, მით უფრო ჩვენი კონსერვირებული კულტურისათვის. დღეს ჩვენ ტექნოლოგიას ვეღარ ვეწევით და ტექნოლოგია ხერხემალში ყვეტავს. კი ბატონო, ტექნოლოგია გამოიყენეს. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა, მაგრამ გპირდებით რომ ჩვენ დაუბრუნდებით ამ თემას ოღონდ ახალ სტუდიაში. თქვენ ყოველებით მეორე იქნება კიდე. მე არა, მე ვერ დაგპირდებით, სხვა სხვისგან უნდა მივიღოთ ეს პირობა. ჩვენ სხვა სტუდიაში უკვე 13 მარტიდან შემოგიერთდებით. გილოცავთ იმას. მთელი სამწუხაროდ გამოლობაში ჩვენ მოუწყებლობთ რადიო მაესტროს ეთერიდან ამ სტუდიიდან. ძალიან ძიმე და არა კომფორტულ სიტუაციაში ვიყავით ჩვენ სტუბრები ამას დამეთახმებიან მე მგონი ვიტყოდი რომ ისინი არაერთხელ იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუბრები სამი დღის განმავლობაში მაესტრო არის მაუწყებლებს იმიტომ იქნება ერთგვარი რეკონსტრუქცია რომ სამშაბათს ჩვენ კვლავ დაგიბრუნდეთ 13 მარტს პირდაპირ ეთერში და კვლავ თქვენთან ერთად განვიხილოთ თითოეულის თემა რომელიც საზოგადოებისთვის საინტერესო და აქტუალურია ძალიან დიდი მადლობა მე სამშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის